ყველაფერი პოლიტიკაა. ჩვენ კი ვშიფრავთ კოდს, რომელიც გავლენას ახდენს შენზე. პოლიტიკური კოდი, ანალიზი, ფაქტები და კითხვები, რომლებსაც პასუხი სჭირდება. მოგესალმებით, TV+-ის ეთერშია გადაცემა პოლიტიკური კოდი, მე ჟურნალისტი ხატია ბანცაძე ვარ. დღეს ტყის სტუმრად გვეყოლება ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე და თეიმურაზ კვერკველია. ბატონი კონსტანტინე გახლავთ ექსპერტი ეროვნული უშიშროების საკითხებში, ხოლო ბატონი თეიმურაზი გახლავთ ჟურნალისტი და ანალიტიკოსი. დღეს ერთ-ერთ ყველაზე სადისკუსიო თემას შევეხებით, რაც ბოლო დღეების მანძილზე საქართველოში არის, ეს არის 12 აგვისტო, 2025 წელი, როდესაც დიდგორობას აღნიშნავდა მთელი და ამ დროს ჩვენი პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი იმყოფებოდა ანკარაში ვიზიტით. თურქეთის პრეზიდენტთან ჰქონდა შეხვედრა დანიშნული და შეხვედრის შემდეგ გაიმართა პრესკონფერენცია, რომელსაც მითქმა მოჰყვა ქართველ ერში ზოგი ყაველაშვილის განცხადებებს და ზოგადად ქვიზიც აფასებდა ქვეყნის ღალატად, ზოგი კი აცხადებდა, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი საგარეო ურში. მოდით საუბარი დავიწყოთ ბატონი თეიმურაზით. ბატონო თეიმურაზ, თქვენი პოზიცია რომ დააფიქსიროთ 12 აგვისტოსთან დაკავშირებით. მე არაერთხელ შევხები ვარ ანალოგიურ საკითხებს და ვიტყვი ერთ რამეს, რომ ეს ყველაფერი მაინც მოდის იქიდან, რომ ხელისუფლებას არ ყავს მრჩეველთა გუნდი. არ შეიძლება რა ღონისძიებაც არ უნდა მზადდებოდეს, ის არ იყოს სათანადოდ მომზადებული, გააზრებული თარიღი, დღე, რიცხვი და ასე შემდგომ. ვინაიდან ის 12 აგვისტო კი ბატონო ჩვენთვის ძალიან ესეთი საზეიმო და დიდებული დღეა, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენი მეზობლებისთვის ის არის ერთ-ერთი დიდი მარცხის დღე. და შესაბამისად, როცა მაინცსა და მაინც ამ დღეს ვამთხვევთ ქვეყნის პრეზიდენტის ან ნებისმიერი მაღალი თანამდებობის პირის ვიზიტს იმ ქვეყანაში, არის მარტივად და თუ ძალიან რბილად ვიტყვით გაუთვლელი ნაბიჯი, წინ დაუხედავი ნაბიჯი, რის შედეგებიც ჩვენ მივიღეთ აი იმ გაუგებრობებისა და ვაქანალიის სახით, რაც მივიღეთ. დიახ, ბატონო კონსტანტინე, თქვენს რო დააფიქსიროთ ასე. დიახ, მე ვეთანხმები ბატონ თემურს ამ შემთხვევაში. ეს იყო წინასწარ გაუაზრებელი და ამავე დროს საგარეო პოლიტიკის უწყების ჩავარდნა მინდა ვთქვა, იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი ვიზიტების დაგეგმა ასეთ ღირსშესანიშნავ დღეს, როდესაც შენი ქვეყანა აღნიშნავს უდიდეს დღესასწაულს საქართველოს ისტორიაში. ეს არის დიდგორზე თურქ-სელჩუკთა წინააღმდეგ გამარჯვება, უდიდესი გამარჯვება, ძლევაის საკვირველი, როგორც ისტორიაში მონათლულია და ჩაწერილია საქართველოს ისტორიაში. ვიცით ჩვენ ამ სახელით და ეს უკავშირდება ჩვენს უძლიერეს და უდიდეს მეფეს დავით აღმაშენებელს, ხო? მაგრამ ამავე დროს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ მეორე მხარე იყო ამ შემთხვევაში დამარცხებული და ამ დამარცხების დღეს, მისთვის დამარცხების დღეს და მისთვის ასე ვთქვათ, აი ამ არასასიამოვნო დღეს ეს ვიზიტი არ უნდა ყოფილიყო განხორციელებული. და ეს უნდა ყოფილიყო წინასწარ შეთანხმებული პროტოკოლის საფუძველზე და მე ვფიქრობ, ეს იყო დაჩქარებული შეხვედრა გამომდინარე სხვადასხვა ნიუანსებიდან, იმ პოლიტიკური ვითარებიდან, რაც შექმნილი იყო ცოტა ხნით ადრე, იმ გეოპოლიტიკური ვითარებიდან და სწორედ ამან განაპირობა ესეთი სასწრაფო ჩასვლა ბატონი პრეზიდენტის თურქეთში. დიახ. სანამ გადავალთ მესხ თურქებზე და ზოგადად ამ ტერმინის ნამდვილობაზე და არარეალურობაზე, მანამდე განვიხილოთ პრესკონფერენცია, რომელიც თურქეთის პრეზიდენტსა და საქართველოს პრეზიდენტს შორის შედგა, მათ მედიებთან გააკეთეს ერთობლივი განცხადება, ისაუბრეს საქართველოსა და თურქეთის პარტნიორულ ურთიერთობებზე. როგორც რეჯეფ ტაიპ ერდოღანმა განაცხადა, საქართველოში ძალიან კარგად ლობირებენ თურქი კომპანიები და ეკონომიკურ ზრდასაც თავაზობენ საქართველოს. თუმცა საკითხავია თურქეთში თუ გაგიგიათ, რომ არსებობს რაღაც ქართველი ადამიანი, თუნდაც ერთი, რომელიც ასეთ
დიდ ეკონომიკურ ზრდას თავაზობს თურქეთს, ან კომპანიები თუ გაგიგიათ, რომლებიც ლობირებენ თურქეთის ტერიტორიაზე. თქვენთან მექნება ეს შეკითხვა ბატონო კონსტანტინე. გიპასუხებთ, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, დისბალანსი ძირითადად აი ამ თემასთან დაკავშირებით არსებობს, საკმაოდ სერიოზული. თურქული კომპანიები არიან წარმოდგენილი საქართველოში ძალიან, ასე ვთქვათ, მძლავრად, ჩვენ უყურებთ ამას ყოველდღიურად, მარტო თბილისში რო გაიაროთ, აღარაფერს ვამბობ აჭარაზე და აღარაფერს ვამბობ დასავლეთ საქართველოზე, მარტო თბილისში რო გაიაროთ, მის შემოგარენში ნახავთ უამრავ კომპანიას, რომელსაც გამოფენილი აქვს თურქეთის დროშა საქართველოს, ასე ვთქვათ, ცენტრში, დედაქალაქში და მის გარშემო. და მე გირჩევთ, რომ როგორც ჟურნალისტი თქვენ დაინტერესდეთ ერთხელ და შემოიაროთ ქალაქ თბილისის გარშემო და ნახავთ თუ რა მძლავრად არის წარმოდგენილი რუსული თურქული კომპანიები საქართველოში. ხო, რაც შეეხება ქართველებს და ქართულ ბიზნესმენებს, ისინი თურქეთში რა თქმა უნდა მოღვაწეობენ, მაგრამ ძირითადად საქართველოსდან ისინი იღებენ იქიდან გარკვეულ პროდუქცია შემოაქვს საქართველოში და ესეც ითვლება როგორც ერთობლივი მუშაობა თურქეთისა და თურქი და ქართულ ბიზნესმენებს შორის. ის რომ საქართველოს მოქალაქეები აწარმოებდნენ თურქეთში სერიოზულ ბიზნესს, ასეთი მე არ მსმენია, მინდა გითხრათ, თუ არის კერძო შემთხვევები, კერძო ბიზნესმენები, საუბარია იქ მცირე ქართულ რესტორნებზე, სარესტორნო ბიზნესი აქვს საუბარი ძირითადად და ასე შემდეგ, მაგრამ ისიც ასე ვთქვათ მძლავრი არ არის. და ჩვენ პირიქით ამ შემთხვევაში უყურებთ სურათს, რომელიც ეკონომიკურ ექსპანსიას უფრო წააგავს თურქეთის მხრიდან საქართველოს მისამართით, ვიდრე სხვა რამეს, ხო? და რა შეჭირდება თურქეთს ეს ეკონომიკური ბერგეტები, შემდგომში ეს უკვე ნათლად გამოჩნდება მის პოლიტიკურ განცხადებებში და ასეთი იყო ის განცხადებაც, რომელიც გაკეთებული იყო, ესეთი განცხადებები საერთოდ არ კეთდება, თუ მას საფუძველი არ აქვს და ამის საფუძველი რეჯეპ ტაიპ ერდოგანს ჰქონდა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მას უკვე დაწყებული აქვს ესეთი ეკონომიკური ექსპანსია საქართველოში და ეს ეკონომიკური ექსპანსია მარტო გონიათ თქვენ მხოლოდ ეკონომიკის სფეროს ეხება, ეს ეხება ასევე რელიგიურ გრძნობებსა და განწყობებს და თუ ბოლო მონაცემებით შეგვიძლია ვთქვათ 300-მდე მეჩეთია უკვე აშენებული თურქების მიერ საქართველოს ტერიტორიაზე. აი ეს არის რეალობა დღესდღეობით, რაც შექმნილია საქართველოში. ამის უკან შესაბამისად ჩვენ წარმოგვიდგენია რომ მხოლოდ ეკონომიკური სექტორი მუშაობს, ამის უკან მუშაობენ თურქეთის საკმაოდ მძლავრი სპეცსამსახურები, მინდა გითხრათ, და ისინი ძირითადად იყენებენ ეკონომიკურ ბერგეტებს იმისათვის, რომ მოახდინონ ქვეყანაში მათი ინტერესების გატარება. და ეს ხდება პირველ რიგში აჭარაში და არა მარტო აჭარაში, მე გითხარით, მოგიყვანეთ მაგალითი თბილისში და ნათლად ჩანს ეს. ეს საყურადღებო მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ, მინდა გითხრათ და აქვე თავშივე გავიმეორებ, რომ შეიძლება არსებობდეს ორი მეგობარი ქვეყანა, მაგრამ არ არსებობს ორი მეგობარი სპეცსამსახური. სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის სპეცსამსახურები ამას არსებით მნიშვნელობას აი ამ მიმართულებით და არსებით, ასე ვთქვათ, საქმიანობას არ წარმართავენ. ეს არის რეალობა და ამ რეალობის წინაშე დგება ზუსტად მერე ის განცხადებები და ზუსტად ის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური შინაარსის და პოლიტიკური მოხმარებისათვის განკუთვნილი განცხადებები, რომელსაც ასეთი აჟიოტაჟი გამოიწვია ქვეყანაში. ეს არის შედეგი, მინდა გითხრათ, დიდი ხნის მოღვაწეობის უკვე წლების განმავლობაში და სამწუხაროდ ამაში ჩვენი ხელისუფლება, წინა ხელისუფლებას, ხელისუფლებები აუწყობდნენ ამას ხელს. მოდით გადავიდეთ ამ შეხვედრის ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე, ეს არის მუსლიმი მესხები, რომლების დაბრუნებასაც რეჯეპ ტაიპ ერდოღანი ითხოვს იმ ტერიტორიებზე, რომლებიც ისინი 1954 წელს გამოაძევეს. როგორია თქვენი პოზიცია ბატონო თეიმურაზ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ გითხრათ? პირველი, მე მინდა შეგატყობინოთ, რომ ამ საკითხში ძალიან ღრმად ვარ ჩახედული მიზეზთა გამო. 1997-99 წლებში მე მუშაობდი ეროვნული უშუალობის საბჭოს აპარატში, საინფორმაციო ანალიტიკური სამსახურის უფროსის მოადგილედ. და იქ დამევალა
ამ თემაზე მოხსენების ტექსტის მომზადება. ეს იგულისხმება, რომ პრეზიდენტის მოხსენების ტექსტი უნდა ყოფილიყო. დაახლოებით თვეზე მეტი ვიმუშავე, შევისწავლე ყველა ის მასალა, რომელიც ამ საკითხს ეხებოდა და ამას გარდა უნდა მოგახსენოთ, რომ გამომდინარე ჩემი წინა ბიოგრაფიიდან მე ვიყავი ილია ჭავჭავაძის საზოგადოების წევრი და გამგეობის წევრი ამ ორგანიზაციის, რომელშიც იყვნენ ზურაბ ჭავჭავაძე, მერაბ კოსტავა, თამარ ჩხეიძე და ასე შემდგომ და ამ თემატიკასთან ვიყავით ძალიან ახლოს. იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი ის პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც მუსლიმი მესხების დაბრუნებას საქართველოში უწყობდა ხელს. ამას აქვს კიდევ თავისი ისტორია. გაგახსენებთ რეზო ჩხეიძის ფილმს რაიკომის მდივანი. ეს ფილმი სხვა არაფერი იყო, ისი ძირითადი ხრვაში და არსიდან გამომდინარე, თუ არა სწორედ აი მესხების პრობლემაზე საუბარი. გახსოვთ იქ ხომ ვარიოს ველები, რომან ვარიოს ველებს მომვლელი რო არავინ არ არის, იმიტომ რომ ხალხი არ არის და რომ ხალხი უნდა დაუბრუნდეს ამ ვარიოს ველებს. ნანახი გაქვთ ეს ფილმი. შესაბამისად და შემდგომ საფინალო კადრი, როდესაც მოდის მასა ადამიანების ჩამოძონძილები, ჩამოხეულები და ასე შემდგომ რაღაც ბარგი ბარხანი და ამით მთავრდება მთელი ეს ფილმი. ეს განწყობა იყო მოყოლებული 1953 წლიდან, სტალინის სიკვდილის პერიოდიდან, როდესაც მოხდა გასახლებული, ასე ვთქვათ, ხალხების რეაბილიტაცია და დაბრუნება თავის იმ ტერიტორიებზე, საიდანაც ისინი გაასახლეს. საუბარია ინგუშებზე, საუბარია ჩეჩნებზე, მუსლიმ მესხებზე და კიდევ სხვა ხალხებზე. ახლა საქმე რა არის? პირველი ტერმინი თურქი მესხი დაამკვიდრეს რუსების სპეცსამსახურებამ და სხვა არავინ. ჩვენ ცოტა იქეთ უნდა გადავიხედოთ და უნდა კარგად გავადევნოთ თვალი, რა მოხდა პირველი რუსეთ-თურქეთის ომის დროს, როდესაც განთავისუფლდა ჯავახეთი და სამცხე საათაბაგო, აი ეს მხარე. ბათუმი აჭარა განთავისუფლდა უკვე მეორე რუსეთ-თურქეთის ომის დროს. ამ პირველი რუსეთ-თურქეთის ომში მარტო არა, ყველა კავკასიურ ომში მონაწილეობდნენ ქართველები, ქართველი თავადაზნაურობა და გლეხობა. თავადაზნაურობა როგორც ასე ვთქვათ, კვალიფიციური და ესეთი ბებრძოლები იყვნენ და იყო მილიცია, ეგრეთ წოდებული ქართული მილიცია, რომელიც ქართველი გლეხებით იყო დაკომპლექტებული. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს მონაწილეობა მიღებული მესხე ჯავახეთის დაბრუნებაში. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ მას მერე რაც დაიბრუნა, ასე ვთქვათ, რუსეთის იმპერიის დროს დავიბრუნეთ ეს ტერიტორია, პირველი ის იყო, რომ პასკევიჩმა მაშინ მებრძოლმა მთავარსარდალმა ამ ფრონტის ხაზზე დაიწყო ჯავახეთიდან მესხი ქართველების დატერორება მათი გასახლების მიზნით. რასაც თბილისში მოყვა თავადაზნაურობაში უკმაყოფილება და ესენი კი გაასახლა, მაგრამ შემდგომ ეს პროცესი აქეთ აღარ გადავიდა მესხეთის სხვა ნაწილებში, იმიტომ რომ კახეთის აჯანყება იყო ახალი მომხდარი და კიდევ გამწვავება, შემდგომ გამწვავებას მოერიდა. მაგრამ პარალელურად ამ გასახლებისა იქ დაიწყეს თურქეთიდან ჩამოსული ქრისტიანი სომხების დასახლების პროცესი. ეხლა მივაქცევ თქვენს ყურადღებას ერთ რამეს, ეს არ იყო არავითარი სპონტანური მოქმედება, რომ რაღაცის გამო თითქოს გაასახლეს ეს მაჰმადიანი ჯავახელები ამ შემთხვევაში, მესხეთი აქეთა მხარეა, ანუ ქართველი მუსლიმები და როცა დაიწყო იქ დიდი ოდენობით სომხების ჩასახლება. ეს იყო წინასწარ მოლაპარაკებული
სომეხი ნაციონალისტების მიერ დიდი ფული ჩადებული ამაში რუსეთის იმპერიის პირველ პირებთან და ის პროექტი უკვე არსებობდა და დაიწყო იმ პროექტის რეალიზაცია. რას უკავშირდებოდა ეს? ეს უკავშირდებოდა იმას, რომ ისევე როგორც ჩრდილო კავკასიის ხალხები გარდა ოსებისა, ასევე საქართველო მიჩნეული იყო არაკეთილსაიმედო ერად რუსეთის იმპერიისთვის და ამიტომ ისინი თვლიდნენ, რომ საქართველოში ქართველები უნდა ჩაენაცვლებინათ სხვა ერებით და ამისი მცდელობები ჰქონდათ შავი ზღვისპირეთშიც, იქ უბრალოდ მალარია იმუშავა ჩვენს მაგივრად და ასე შემდგომ. შესაბამისად, შემდგომი პერიოდი ხასიათდება რითი? მოხდა მთელი ამ ხარის იზოლაცია დანარჩენი საქართველოდან. ჩაიკეტა როგორც ვითომ ფრონტის ხაზი ჯერ და მე როგორც სასაზღვრო ზონა და თვით საბჭოთა კავშირის ლამის დაშლამდე 70-იანი წლების ბოლომდე ბორჯომში იდგა შლაგბაუმი. ვინმეს ახლობელი თუ გარდაეცვლებოდა იქ კგბ-ს საშვილს გარეშე შეუძლებელი იყო იმ რეგიონში შეწყვეტა. ეს ემსახურებოდა პირველ რიგში რას? ვიდრე მუსლიმი მესხები იქ ცხოვრობდნენ, რომ მათ არ ქონოდათ კონტაქტი დანარჩენ საქართველოსთან, არ ყოფილიყო მიმოსვლა და მათი, ასე ვთქვათ, ქართველობისკენ შემოbrunება და ქართველიზაცია ჩვენი გაგებით. ამისთვის იყო ეს გაკეთებული. და იქ არის ესეთი საინტერესო პერიპეტიები, რომ როცა გაასახლეს ეს ჯავახელები და გაჩერდნენ აქ, დაიწყეს, რადგანაც ჩაკეტეს ყველა მხრიდან მისასვლელები, ასე ვთქვათ, სამხრეთ საქართველოსთან, დაიწყეს ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, სრული გათურქება ძალისმიერი მეთოდებით, ფაქტობრივად. იმიტომ რომ მათ არ უშვებდნენ აქ დასწავლა განათლებისთვის, ან ეკონომიკური ურთიერთობებისთვის, ან რომ გაეყიდათ რამე და ასე შემდგომ და იქეთ თურქეთისკენ კიდე გზა იყო ხსნილი, რომ ახალგაზრდები წასულიყვნენ, სასულიერო სასწავლებლებში მიიღოთ განათლება და უკან დაბრუნებულიყვნენ მოვლებად და ისევ რომ ეკადაგათ, ასე ვთქვათ, ისლამი იმ რეგიონში. ეხლა ისმის კითხვა. რუსები ამას ამართლებდნენ იმით, რომ თითქოს გვეხმარებიან ჩვენ მუსულმანებისგან განთავისუფლებაში. მაშინ კითხვა ისმის ჩვეულებრივი იყო. კაი ბატონო, დაუშვათ, დაუჯეროთ, რომ ასეა. კი, მაგრამ არაფერს მერჩი აზერბაიჯანელებს, მაგრამ ის აზერბაიჯანელები, რომლებიც დღეს ცხოვრობენ ქვემო ქართლში, მაშინაც ცხოვრობდნენ და იყვნენ მუსლიმები. არც ერთი მუსლიმი აზერბაიჯანელისთვის თითი არ დაუკარებია რუს გასასახლებლად. ესე იგი, მათი მუსლიმობა, მესხების მუსლიმობა არაფერ შუაში იყო. შუაში იყო მათი ქართველობა, რადგანაც შესანიშნავად იცოდნენ, რომ ისინი ქართველობას დაუბრუნდებოდნენ და ეს არ აძლევდათ მათ ხელს. იმ დროს, ეხლა ერთი საკითხი, როდესაც ამბობენ, რომ ეს არის თურქი მესხები. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ოსმალეთის იმპერიის ხასიათი, თავად ამ სახელმწიფოებრივი მოწყობის ხასიათი. ოსმალები როცა იპყრობდნენ ტერიტორიას, არ ატარებდნენ არავითარ ეთნიკურ წმენდებს. ეს არ შედიოდა მათ ინტერესებში. ისინი დაიპყრობდნენ ტერიტორიას, იწყებდნენ მოსახლეობის ისლამიზაციას ეკონომიკური მეთოდებით. როგორ? აი ასე, რომ თუ თქვენ ქრისტიანი იყავით, გიწესდებოდა სამმაგი გადასახადი, მაგრამ თუ გახდებოდით მუსლიმი, ეს სამმაგი გადასახადი ქრებოდა და ხდებოდა ერთმაგი. შესაბამისად იყო ძლიერი ეკონომიკური ზეწოლა, რაც განაპირობებდა იმას, რომ მოსახლეობა, რომელიც მოექცა თურქეთის ოსმალეთის იმპერიის, მაშინ ასე ერქვა, ოსმალეთის იმპერიის ფარგლებში, რომ გამუსლიმებულიყო. რუსებმა, რუსეთის სპეცსამსახურებმა მაშინ უკვე დაიწყეს ამათი გამოყენება საკუთარი ინტერესებისთვის, ვინაიდან ვერ მოხერხდა მათი გასახლება მაშინ, რომ ჩაკეტეს და პირიქით ახდენენ ზეწოლას, რომ რაც შეიძლება ისინი გათურქებულიყვნენ და ასე შემდგომ და მთავარი რა არის? ისინი ამ დროს შესანიშნავად ლაპარაკობდნენ ქართულად. 1894 წელს იმპერიაში, ეს არის უკვე აჭარის დაბრუნების შემდგომ, რუსეთის იმპერიაში ჩატარდა მოსახლეობის ტოტალური აღწერა, აღიწერა ყველგან.
აღწერის ფორმებიც არსებობს ჩვენთან აქ არქივში, ყველაფერი არის და სახეა კასეტი. ქართულად იყო დაბეჭდილი ეს ფორმები, დასახლებული პუნქტის დასახელება, შემდგომ მნიშვნელოვანი შენობა ნაგებობა, კომთა საერთო რაოდენობა აქედან. და პასპორტიზაცია მაშინ ჯერ არ იყო, არავითარი დოკუმენტი არ არსებობდა, ბუნებრივია და ვერ მოთხოვდნენ ვერავის პასპორტს და იყო რა, გამოკითხვის მეთოდით. მიადგებოდნენ ოჯახს და ეკითხებოდნენ. ვინ ხარ თქვენ? ქართველი ეუბნება ის. რელიგია ეუბნება მუსლიმი, მართლმადიდებელი, კათოლიკე და ასე შემდგომ. ამ გამოკითხვის შედეგად მაშინ და რომელიც აი ამ აქციის შედეგად დადგინდა, რომ სამხრეთ საქართველოში აბსოლუტურ უმრავლესობას შეადგენდნენ ქართველები, ოღონდ მუსლიმი ქართველები, მეორე ადგილზე იყვნენ მართლმადიდებელი ქრისტიანი ქართველები, შემდგომ მოდიოდნენ კათოლიკე ქართველები, შემდეგ იყვნენ ხემშილები, ეს არის მუსლიმი სომხები, მცირე რაოდენობით ქურთები, ძალიან მცირე რაოდენობით და 1000 კაციანი ჯგუფი თარაქამა, ასეთი თურქულენოვანი ტომი იყო, რომელიც ეწეოდა მომთაბარე ცხოვრებას. ერთ ადგილას არ ცხოვრობდნენ ისინი. თეიმურაზ, ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე, თქვენ ემხრობით, რომ დაბრუნდით. მას შემდეგ დემოგრაფიული ცვლილება, გარდა იმისა, რომ სომხების რაოდენობა მატულობდა, იქ სხვა დემოგრაფიული ცვლილება არ მომხდარა. თქვენ ემხრობით ანუ ამ საკითხს, რომ აუცილებელია მე ვემხრობი, აგიხსნით ახლა, მე ვემხრობი იმ საკითხს, რომ პირველი ის ტერმინი თურქი მესხი არის რუსეთის სპეცსამსახურების მიერ შემოგდებული და მათ მიერ შექმნილი. პირველი, ისინი არიან მუსლიმი მესხები და არავითარი თურქი მესხები არ არიან. და მეორე, რა თქმა უნდა ეს პრობლემა უნდა გადაიჭრას. მაგრამ რამდენჯერაც ნაბიჯი გადადგეს წინა ხელისუფლებებმა, ამ შემთხვევაში მხოლოდ შევარდნაძის ხელისუფლებამ, თორე სააკაშვილის დროს არც არაფერი ნაბიჯი არ გადაუდგამთ და ასევე შევარდნაძის ხელისუფლებამ კომუნისტების დროს მაშინ შეუძლებელი იყო ამ თემის დადვრაც კი. თქვენ შეიძლება არ იცით, 28 ოჯახი იყო ჩამოასახლეს, ჯერ კიდევ ღრმა, აი შევარდნაძე რომ მოვიდა ხელისუფლებაში, როგორც ეკას პირველი მდივანი, 28 ოჯახი ჩამოასახლეს გურიაში. ნასაკირალში თუ არ მეშლება. ბატონო კონსტანტინე, ახლა თქვენთან გადმოვალთ. და სამტრედიაში ეს ახლა გვიან კიდევ 20. თქვენ დააფიქსირეთ ახლა თქვენი აზრი, რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით და თურქი მესხები თუ მუსლიმი თურქები? და უმთავრესი ეს არის ტერმინოლოგიაში გარკვევა, რომელიც მიგვიყვანს ჩვენი რეალობამდე, რა რეალობაც აუცილებელია რომ იცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ. პირველ რიგში თურქი მესხები, კი ბატონო. ესეთი ეთნიკური წარმომავლობის ხალხი არ არსებობს, მინდა გითხრათ რა. არიან მესხეთში მაცხოვრებელი თურქები და არიან მესხეთში მაცხოვრებელი მაჰმადიანი მუსლიმები, ქართველები, მესხები. ეს იყო ისტორიულად ყოველთვის ესე და ძირითადში ვეთანხმები ამ შემთხვევაში ბატონ თემურს, რომ თუ ტერმინოლოგია როგორც ასეთი თურქი მესხების იყო რუსეთის სპეცსამსახურების მიერ მედიზახი ჯერ კიდევ კომუნისტების დროს წარმოდგენილი საკმაოდძლიერად და ეს გადმონაშთი როგორც ასეთი ხო იყო. მათ შორის მე უნდა ვაღიარო, ხა ბატონი თემური ემხრობა, რომ იქ იყო მისი ასე ვთქვათ, აი მონაყოლიდან, ხა მე ვგებულობ, რომ ეს არის მთლიანად მესხი მოსახლეობა, ესე არ არის, მინდა გითხრათ, იქ იყო ანატოლიელი თურქებით ჩასახლებული, ძალიან დიდი რაოდენობით, მინდა გითხრათ და რეპატრიაციის, რა ქვია, გასახლების დროს 44 წელში 115,000 კაცი იქნა გასახლებული იმიდან, რა ქვია, მთლიანად 115,000 კაცი. მოდი ციფრებით ვილაპარაკოთ, დღეს სოფლიოში არის 500,000-მდე, სხვადასხვა მონაცემებით 400-დან 500,000-მდე, ასე ვთქვათ, თურქი მესხის ეთნოსი ცნობილი ადამიანები, ისინი გაბნეული არიან სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის უზბეკეთში, ყირგიზეთშიც, ყაზახეთშიც,
არიან რუსეთში საკმაოდ მძლავრად წარმოდგენილი სტავროპოლის, ბალკარეთის მხარეში, კრასნოდარის მხარეში არის 45 ყაბარდო-ბალკარეთში იყო ძირითადი ანკლავი, მათი რო დაიწყეს უკან დაბრუნება რეპატრიაციის დროს ისინი საქართველოში რო არ შემოვიდნენ პირდაპირ და ჩრდილოეთ კავკასიაში დასახლდნენ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ გეოგრაფიული აი ნიშნით აირჩიეს საცხოვრებელი მათთვის ადგილი. სხვათა შორის 54 წელში, როდესაც ეს მიდიოდა მეორე მსოფლიო ომი, მათ შორის ბევრმა 40,000-მა კაცმა მიიღო მონაწილეობა იმაში, რა ქვია. ხო, და ომობდნენ მეორე მსოფლიო ომში და 26,000 მათ შორის არის გარდაცვლილი და დაღუპული. მაგრამ ეს ციფრებზე ვსაუბრობ. მოდი შემოვიდეთ თანამედროვეობაში და დღეს რა ვითარებაა შექმნილი. მე მახსოვს 2007 წელს ნაციონალური ავად სახსენებელი ხელისუფლება, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, მათ ასე ვთქვათ ევროსაბჭომ რეზოლუციის საფუძველზე მიიღეს კანონი შესაბამისად და ამ კანონის საფუძველზე 2007 წელს რეპატრიაციის, ეს არის რეპატრიაციის შესახებ კანონი მაჰმადიანი მესხების დაბრუნების თაობაზე, მათ ისტორიულ სამშობლოში და ალბათ იცის ბატონო თეუნა, რომ ეს კანონი დღესაც არსებობს და დღესაც მოქმედია და მიცეს ვადა მაჰმადიან მესხებს 2009 წლის 9 წლამდე 2 წელი იყო იქ რა ქვია ვადა მიცემული, რომ ამ ხნის განმავლობაში უნდა დაბრუნებულიყვნენ და მიცემდა სახელმწიფო შექმნიდა იმ პირობებს, რომ ისინი იქნებოდნენ საქართველოს ჩამოსახლებული. მაგრამ მოხდა საოცრება, მინდა გითხრათ, რომ ეს მე ვამბობ ოფიციალურ მონაცემები რაც არსებობს, აი ამ ოფიციალურ მონაცემებს ვეყნობი, ძალიან მცირე რაოდენობა იქნა ამ ადამიანების, ვინც მიმართა. იქ იყო ხსნა კომიტეტი, გახსოვთ ხო, იმ ხსნის კომიტეტის წევრებმა მიიღეს. მე აქვე თავშივე ვიტყვი, რომ ამ კუთხით მე მომიწია მუშაობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში თავის დროზე. მე მიმყავდა ეს ხაზი, როგორც მაჰმადიანი მესხების საქართველოში და საკმაოდ კარგად ვიცნობ ამ პრობლემატიკას და მათ პრობლემატიკას, თუ როგორ მოხდა. და კიდევ ერთი მომენტი, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემს სანათესაოსაც შეეხო მაჰმადიანი მესხების პრობლემა. მე ძალიან ახლო ადამიანები მყავდნენ, რომლებიც დაბრუნდნენ ასე ვთქვათ, გადასახლებიდან თავის დროზე, ისინი საქართველოს ჯერ კიდევ კომუნისტების პერიოდი იყო და ისინი მათ რა პრობლემატიკაც განიცადეს, აი ერთმა ოჯახმა რაც განიცადა ხო ამ ხნის განმავლობაში, მე ეს ვიცი შიგნიდან. მიუხედავად იმისა, რომ ვიცი კულუარებში რა მოძრაობები იყო ამაზე ადევნებული და მიმართული. ისა რა ქვია, ჩართული კულუარულად. ამიტომ ძალზედ მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ფაქტი, უნდა ვთქვათ, რომ აი იმ გასახლებულთა შორის, რომელიც გაასახლეს 115,000 ხო, იქ ეთნიკურად ყველა მაჰმადიანი მესხი არ იყო, იქ იყვნენ თურქებიც და იქ იყვნენ საკმაო რაოდენობით ქურთებიც, მინდა გითხრათ. ქურთებიც იყვნენ და იყვნენ თარაქანბები და იყვნენ კი ბატონო, გეთანხმები. იყვნენ ხიმშილებიც, იყვნენ თარაქანებიც. ამიტომ აი ეს და ისინი ჩაასახლეს იქაც კომპაქტურად, იმაში რა ქვია, უზბეკეთში, ხო? ჩასამმათ შორის ფერგანის ოლქი იყო და ბუხარაში იყვნენ კიდევ საკმაოდ წარმოდგენილი. მე საიდან ვიცი ეს, ვიცი, უშუალოდ აი ამ ჩემი იმიდან რა ქვია, ოჯახის ამბებიდან, ხო? ყველაფერი. საიდან, როგორ და რანაირად მოხდა მე. და სხვათა შორის მათაც ბევრი პრობლემა ექნებოდათ იმ კომუნისტების პერიოდში, როცა გადმოსახლება მიდიოდა, მათი ხო, ძალიან ბევრი ბარიერი ჰქონდათ ხოლმე. აი ამ კატეგორია ადამიანებში, აი ამ რწმენამ, რომელიც იქ ასე ვთქვათ, ისეთ იმაში და ისტორიულ სამშობლოში დაბრუნდნენ მხოლოდ თურქები. მაჰმადიანი მესხებისთვის ის ისტორიული სამშობლო ნამდვილად არ იყო. ნაკლებად იცით ჩვენმა საზოგადოებამ, თუ რამდენი იყო მათში მაჰმადიანი მესხი და რამდენი იყო ეგრეთ წოდებული ეს თურქი მესხები, მოდი ესე დავარქვათ მათ, სინამდვილეში თურქები, ხო? და სხვას გავუწვევ, რატომ წარმოიშვა ეს საკითხი დღეს? აი ეს არის ყველა ძალიან მნიშვნელოვანი დღეს. რატომ წარმოიშვა, რატომ დასვა ეს საკითხი? ეს იმიტომ რომ ამაზე ევროკავშირიც გაჩვენებული იყო თავის დროზე, გაჩვენდა, იცით ბატონ თემურ ეს ამბავი, იცით ასევე რომ აი ამ კანონის მიღების შემდეგ მათი მოძრაობაც ასე ვთქვათ შეწყდა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შექმნეს თავიანთი პროგრამები და ამ პროგრამების მიხედვით მათ სადღაც 20,000-მდე 25,000 წაიყვანეს. 25,000 წაიყვანეს
შეერთებულ შტატებში ისინი მოეწყნენ. ნაწილი გადასახა დიდი რაოდენობა 80,000 თურქეთში და იმაში დაბრუნდა, რა ქვია, თურქეთში და ისინი მშვენივრად გრძნობენ თავს. ისე ვინც ისა რა ქვია, იყო თურქული წარმომავლობის, ხო, ისინი თურქეთში დაბრუნდნენ. ამიტომ რეჯეპ ტაიპ ერდოგანის ეს ისა რა ქვია, გამონათქვამი, ეს იყო პოლიტიკური შინაარსის გამონათქვამი მიმართული ასე ვთქვათ საქართველოს წინააღმდეგ. რატომ? იმიტომ თურქეთს აქვს იდეა, რომელიც სხვათა შორის დავით ოღლუს არც დაუმალია და აზერბაიჯანში ჩასულ ბაქოში ვიზიტის დროს მან განაცხადა ესეთი რამე, რომ ჩვენ ვართ ორი ერი და ისა ერთი ერი და ორი სახელმწიფოა, ხო? ბუნებრივია, ამიტომ ისინი ფიქრობენ და დღესაც ფიქრობენ დიდი თურანის გეგმის აღდგენაზე და აი ამაში ნათლად იყენებენ ისე როგორც ნატოს, ისე კარგად იყენებენ შეერთებულ შტატებსაც მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს შედის შეერთებული შტატებისა და დასავლეთის ინტერესებში დღეს თურქეთის ასეთი გააქტიურება რეგიონში. ეს ყველაფერი არის ერთი ზომათა ჯაჭვი, რომელიც აწყობილია და თვითონ რეპატრიაციის თემა არსებობს კანონი რეპატრიაციის შესახებ. ბატონ თემურ და ჩვეულებრივად იმ ადამიანებს, ვინც თავს თვლიან, რომ ისინი არიან ქართველები, მაჰმადიანი მესხები, მათ შეუძლიათ მიმართონ ამ კანონის საფუძველზე საქართველოს ხელისუფლებას და დაბრუნდნენ. მე ვინც ეთნიკურად გრძნობს, რომ ქართველია და არის, მაგრამ მათ შორის დამერწმუნეთ, რომ მათ შორის არიან ძალიან ბევრი, ვისაც ამის სურვილი ნამდვილად არ აქვს. არა, აქვს. ამ ეტაპზე მასობრივ ჩამოსახლებას, რაზეც საუბრობს, რეგულირებადი უნდა იყოს. კი ბატონო, რა მასობრივ ჩამოსახლებაზე, რაზეც საუბრობს თურქეთის პრეზიდენტი, რომ მას უნდა ეს 500,000 კაცი მოკრიფოს ყველა ქვეყნიდან, იმიდან, რა ქვია, სოფლიოდან და ჩამოიყვანოს საქართველოში, ხო? ეს არის პრაქტიკულად, ეს არის საქართველოს ჯერ ესეთი დემოგრაფიული ვითარების დაზავარს რეგიონში. მე ფაქტიურად ამდენი მიწა არ არსებობს იქ ელემენტარულად, რომ უზრუნველყო თუ მათი განსახლება მოხდება სრულიად საქართველოში, ხო, სხვადასხვა ადგილებში. ეს კიდევ სხვა თემაა, სასაუბრო თემაა, მაგრამ ეს არის დღეს ეროვნული უსაფრთხოების ისა რა ქვია, საკითხი და გამომდინარეობს იქიდან რა რეალური ვითარება შექმნა დღეს თურქეთმა საქართველოში და თქვენ კარგად ახსენეთ, რომ ეკონომიკური ექსპანსიით ესე იგი ისტორიულად ცდილობდა, რომ მიეღწია იმას, რომ თავის ინტერესები გაეტარებინა რა ქვია იმ ქვეყანაში, რომელსაც ის იპყრობდა, დაპყრობილ ქვეყანაში. იგივე საკეთებს დღეს ფაქტიურად თურქეთი. სამწუხარო ის იყო, რომ სააკაშვილის ხელისუფლებამ თავის დროზე, ხო, ნაცვლად იმისა, რომ მაგალითად ფერეიდნელი ქართველებისთვის მიეცა ისა დაებრუნებინა საქართველოს მოქალაქეობა, 45,000 თურქს მიცა ისა რა ქვია, ეთნიკურ თურქებს. ეთნიკურ თურქებს. კი ბატონო, ეთნიკურ თურქებს მიცა 50. ეს იყო ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული ძირგამოთხრილი საქმიანობა. აი უშუალოდ რა ვიცი მტრული ნაბიჯი რაც შეუძლია გააკეთოს იმ რა ქვია ხელისუფლებამ საკუთარი ხალხის და საკუთარი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ. აი დაახლოებით აი ეს სიტუაციაა შექმნილი. ამიტომ საკითხი არის ძალიან ასე ვთქვათ სენსიტიური. ჩვენ უნდა გავერკვეთ ერთ რამეში, ნამდვილად სურთ იმ მე ვიცი რომ ესეთი კომიტეტები ქართველებს ჰქონდათ შექმნილი ცალკე, მაგალითად იგივე ხსნა კომიტეტი ვახსენეთ ჩვენ, ხო კიდევ იყო იქ ბევრი ასეთი ორგანიზაციები, რომლებიც ცდილობდნენ და სხვათა შორის ახერხებდნენ კიდევაც ამას რეალურად რომ ისა რა ქვია საქართველოში მოეკიდებინათ ფეხი და ჩამოსულიყვნენ. იყო მცდელობები და თქვენ ახსენეთ შევარდნაძის ხელისუფლებაში ბრძანდებოდით და საკმაოდ პასუხისმგებელი თანამდებობა გეკავათ და აი ამ გადასახედიდან ნათლად ახარ ჩახედული ამ თემაში იყო ასეთი შესაძლებლობები, რომ მათთვის შექმნათ აბსოლუტურად ყველა პირობა, ხო? მაგრამ აი რეპატრიაციასაც მოყვა პრობლემები ბატონ თემურ. და მე ამ პრობლემებს ვაწყდებოდი ყოველდღურად სამსახურეობრივად, იმიტომ რომ შეხება მქონდა ამასთან ყველაფერი. ის კატეგორია ადამიანების, მათ შორის სულ ყველაზე არ ვამბობ, კატეგორია ადამიანების, რომლებიც ჩამოასახლეს, ხო, მათ არ სურდათ ასე ვთქვათ სოციალიზაცია იმ გარემოში, რა გარემოშიც მოუწიათ მათ ყოფნა. ასეთი შემთხვევები იყო სამტრედიაში, ასეთი შემთხვევები იყო სხვაგანაც რამოდენიმე ოჯახი იყო ისეთი, რომლებიც კატეგორიულად იძახოდნენ, ისე საუბრობდნენ რა ქვია და თურქულად საუბრობდნენ რუსულად, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ სურდათ ქართულად ესე რა ქვია ქართულ საზოგადოებაში სოციალიზაცია. მათ შორის ბავშვებიც არ მიყავდათ, მინდა გითხრათ, ქართულ სკოლებში. ამიტომ საკითხი არის ძალიან რთული. დავასრულებ, ძალიან ესა რა ქვია, ორ სიტყვას ვიტყვი კიდე და ორ წინადადებას და ამით მოვჩერ.
ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, საიდან ხდება ამ კატეგორია ადამიანების ჩამოსახლება. დგას თუ არა მათ უკან თურქეთის სპეცსამსახურები. არის თუ არა ეს საკითხი დაკავშირებული თურქეთის სახელმწიფოებრივი ინტერესების გატარებასთან რეგიონში. თუ აი ამ პრობლემატიკას ზე მოხსნა ამ პრობლემატიკის მოხსნა ამაზე კონტროლი შესაძლებელია დღეს, ხო, თუ ვინმე მეტყვის ამას. მაშინ მე მომხრე ვიქნებოდი ამ შემთხვევაში, რომ მხოლოდ მაჰმადიანი მესხები, ანუ ის კატეგორიები, ვინც იციან თავიანთი გვარები, იციან თავიანთი სოფლები, წარმომავლობა და რაღაცა, მათი სოციალიზაცია მოხდეს საქართველოში. ჩამოსახლდნენ ჯერ ისინი და თუ არ არის ამის საშუალება იქ რეგიონში, მაგრამ ამას სხვა მომენტებიც აქვს. სხვა მომენტები იგივე დაკავშირებით. რა მაგალითად რატო არ შეიძლება ჩამოსახლდეს იგივე ქურთები, რომლებიც გაასახლეს იქიდან ეგრე, ხო? ესე რომ სამართლებრივად ასეა, ხო? ამაზე ასეა. ხოლო თურქებზე რო საუბრობ ჩვენ. არ არის ესე ნამდვილად, ამიტომ საკითხი არის ძალზედ რთული თემა, მინდა გითხრათ, დაკავშირებული რისკებთან, ძალიან ბევრ რისკთან და ამ რისკებზე და საფრთხეებზე უნდა მიმდინარეობდეს მსჯელობა და შესაბამისად უნდა მიდიოდეს მათი პრევენციის და მათი შემდგომი, ასე ვთქვათ, საქართველოს ინტერესებში გამოყენება და არც ის ხალხი არ უნდა იქნას დაზარალებული, ვინც თulis ნამდვილად რომ ის ქართველია და უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე და ვინც არ თulis და იქ თურქები არიან ზაბი. მე ეხლა ვაკვირდები მასმედიის საშუალებებს და როგორ უცებ აყვა თუ დააკვირდით თქვენ ამას მასმედია იმას რა ქვია საშუალებები. აყვა უცებ ძალიან, ჩაიყვანეს იმაში რა ქვია თურქები, ჩამოასახლეს ზუსტად ის თურქები მოიყვანეს იმაში რა ქვია ახალციხის რაიონში, გამართეს ტაშფანდური 1000 რაღაცები. მე ეს მაქვს ეს მონაცემები დღესდღეობით და ისინი აფიქსირებენ იმას, რომ იცით რა, ეს არის თურქეთის მიწა, ეს არის თურქეთი და ეს არის თურქეთის შემადგენელი ნაწილი და ისტორიულად ეს ესე იყო. ეს არის მტრული აქტი, მინდა გითხრათ, ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ამას მოპრობა და სახელმწიფო უნდა იყოს ამაზე ზუსტად ისინი ანალიტიკური ცენტრები უნდა იჯდნენ ამაზე და საუბრობდნენ დღეს. თურქეთის არა იმდენად ეს ერთი სეგმენტია მაჰმადიანი მესხები ამ შემთხვევაში. ერთი პატარა სეგმენტია, მაგრამ გლობალურად ეს არის უდიდესი პრობლემა დღეს ქვეყნისთვის. თუ თურქეთი საუბრობს და აქცენტს აკეთებს მუსლიმ მესხებზე, რა პასუხი უნდა დაებრუნებინა მაინც მიხეილ ყაველაშვილს მისთვის, რადგან პრესკონფერენციაზე სრულიად გაჩუმებული და დადუმებული საქართველოს პრეზიდენტი ვნახეთ. შოკი იყო ეს თუ უბრალოდ პასუხის არ ქონა, არ ვიცი, ვერ ხსნით ამას. არ იყო მზად. დიახ, რა სავარაუდი ხო, მაგრამ ტრამპიც როდესაც ესეთ შეხვედრებზე მიდის, ხოლმე ავიწყდება ზოგჯერ რაიმეს თქმა და თეთრი სახლი ოფიციალურ განცხადებას ავრცელებს ხოლმე, რომ აი ტრამპს ეს გამორჩა საუბრისას და ნუ გააკეთეს ოფიციალური განცხადება. თუმცა არ გაუკეთებია საქართველოს პრეზიდენტის აპარატს არანაირი განცხადება ამ თემასთან დაკავშირებით. ეს რას ნიშნავს? რომ ის აპარატი არ არსებობს ესე არის. დიახ, მაინც რა უნდა ეპასუხა საქართველოს პრეზიდენტს? მოკლედ რომ ავხსნათ ესეც თუ შეიძლება. პირველი ჩვენ ძალიან საინტერესო დისაუბრება თუნდა, ახლა დავაგვირდეთ. ჩვენ დაბეჯითებით ის გაბერილი ციფრებია 9 მილიონი და ეს არ არის სიდამრილეში ესე. მეორე, საქართველოსკენ როგორც წესი ილტვოდნენ და ილტვიან მართლა მაჰმადიანი ქართველები, აბსოლუტური უმრავლესობა. ეხლა თქვენ რომ ახსენეთ სტრასბურგი. თქვენ წაკითხული გაქვთ რა თქმა უნდა ის ხელშეკრულება და ვალდებულება აღებული. დიახ, ვალდებულება აღებული, მაგრამ ტექსტ შეგახსენებთ თუ შეიძლება და თუ ასეა, მაშინ და მითხარით. დააკვირდით ახლა ჩვენ ვიცით ევროპული სტრუქტურების პოლიტიკა. ანუ თუ აქედან გასახლდა ადამიანი, ის უნდა დაბრუნდეს იქ. მათი დამოკიდებულება ასე. არ არის თქვენი საქმე ის რა ენაზე ისწავლის, რა ენაზე წაიკითხავს გაზეთს და ასე შემდგომ და სადილოცებს. ხო? ეს არის მათი პოლიტიკა. თუ აიღებთ ახლა იმ სტრასბურგის ხელშეკრულებას, ასე ჩვენ ხელი მოვაწერეთ. იცით რა წერია? რომ საქართველოს ვალდებულია იქ არ არის ვალდებულება, რომ გინდა თუ არა მესხეთში უნდა დავასახლოთ, არა, საქართველოს ტერიტორიაზე.
რომ იქ სადაც დავასახლებთ რაღაც ჯგუფს ამ მესხებისას აუცილებლად უნდა გაუხსნათ ქართული გაზეთი, ქართული თუ ასე რამე არ არის, ქართული რადიო, ქართული ტელევიზია, ქართული სკოლები წერია. ვალდებულებაში წერია ესა. ეხლა საიდან მოვიდა ეს ვალდებულება, იცით თქვენ ესა არ იცით და არც საზოგადოებამ არ იცის. და წმინდის თავისუფლებაზეც აქვს საუბარი და საუბარია მეჩეთის გახსნაზეც კიდე. იმაზე არ საუბრობთ. არა, ვალდებულებებში გეუბნებით. არა, თქვენ ამბობთ იმის თავისუფლება ეს სტრასბურგის და ევროპის დამოკიდებულებაა, საერთოდ თავისუფალია. ის სადილოცებს შენი საქმე არ არისო, მაგრამ იქ ერთი წუთით. ეხლავე თავარი სხვა რამე მოხდა, რაც საზოგადოებამ არ იცის. ის რომ რწმენის თავისუფლება ეს საზოგადო ჭეშმარიტებაა, მაგრამ თავარი ის არის რომ აქედან რომ ჩავიდა დელეგაცია, სტრასბურგში დახვდათ მესხების ჯგუფი, რომლებაც კატეგორიულად მოითხოვეს რომ ისინი შეეყვანათ კომისიაში, რადგანაც მათ შესანიშნავად იცოდნენ რომ მათ პრობლემაზეც უნდა ყოფილიყო საუბარი. და იძულებული გახდა იქ სტრასბურგში ისინი და ყველანი იძულებულები გახდა რომ ისინი შეეყვანათ ამ ჯგუფში. როცა ისინი შევიდნენ აი ამ კომისიის სახით იქ, სწორედ ამ მუსლიმმა მესხებმა მოითხოვეს ეს, რომ სადაც ჩვენ დავსახვდებით, უნდა გაიხსნას ქართული სკოლა, ქართული რადიო, ქართული გაზეთი და ქართული. გამიგეთ რა მოხდა? ეს მოხდა უნიკალური რამ, რაც არ მომხდარა არც ერთი ერის მსგავს ისტორიაში. რომ ეს მხარე თვითონ ითხოვდა ამას. გვერდეთ რა მოხდა? ჯერ კიდევ 90-ში დაიწყეს კამპანია რუსებმა იმის შესახებ, რომ აი გამოასახლებენ რუსები, ასახლებენ მესხებს იქ კრასნოდარის მხარიდან და აი იქნება პრობლემა და რაღაც და მე და ჩემი მეგობარი წავედით კრასნოდარის მხარეში. 91-ში დეკემბრის თვეში. ჩავედით იქ და დავდიოდით სოფელ. პირველი მივედით მის კრასნოდარის მხარის გუბერნატორთან, იმიტომ რომ გამსახურდიას დამოუკიდებლობა ქონდა გამოცხადებული და შპიონები ყოფილიყავით იქ ჩასული, ვესტობრეთ გუბერნატორს უთხარით რომ ვართ ამ საკითხზე ჩამოსული და ასე შემდეგ. და ისინი განსახლებული იყვნენ კაზაკების სოფლებში. და ამ კაზაკების სოფლებში დავდიოდით, ეს მესხები შეიკრიბებოდნენ კლუბში და ხვდებოდით მათ. იქ იყო ასეთი სურათი, ძალიან საინტერესო. როდესაც იქ გავესაუბრებოდით და დაველაპარაკებოდით, ვაღტარებდით კენჭისყრასავით, ხელის აწევით, რომ ვინ თვლის თავს ქართველად. აწევდა მთელი დარბაზი 200 კაცი, 300 კაცი. კარგი, ვინ არ თვლის? ხელს აწევდა 2, 3 ან 4 ადამიანი. და ეს 2, 3 და 4 იყო 16, 17, 18 წლის. რომელიც იყო თურქული პროპაგანდის ქვეშ მოქცეული. თორე იმათი შვილები იყვნენ, ვინც თავს ქართველად თვლის. იქ იყო ერთი საინტერესო ეპიზოდი, უნდა მოგახსენოთ თქვენ. ჩვენ ერთი კაცი გვაჩვენეს, ასაკოვანი კაცი, უბრალოდ შევხვდით იმათაც. და ის იყო და რო შევხედე ამ კაცს ნახდათ არ გავს ქართველს. ხო და ამას მეუტრიალდი ბეს და ეს ქართველი არ არისო ესო. ესო არისო ქურთიო. მაგრამ ეს ერთი ოჯახი არისო ჩვენთან მოკედლებულიო და ვერაფერს ვერ მეუხდებითო. ასე თვითონვე იცოდნენ რომ ისინი ქართველები არ არიან, მაგრამ ის კაცი იმ კაცს ამათ გარეშე იქ წრეა ადამიანების იმათ გარეშე მისი მეზობლები იყვნენ. ვერ წარმოედგინა რა ცხოვრება და ამათ ეთმასნებოდა რა მარტივად. იმისთვის სულ ერთი იყო რას დაარქმევდი მას. ეხლა საინტერესო კიდევ ერთი დეტალი. გავიხსენოთ აფხაზეთის ომი. რუსეთის ხელისუფლებამ დიდი მონდომებით ახდენდა მესხების პროვოცირებას თავის ტერიტორიაზე, ჩილო-კავკასიაში და კრასნოდარის მხარეში, რომ როგორმე აეყოლიებინა ისინი, რომ მოხალისეებად ჩაწერილი იყვნენ აფხაზების მხარეს ეობად საქართველოს წინააღმდეგ. თქვენ ვერ დაასახელებთ ერთ ადამიანსაც კი წამლად, რო ვთქვათ, რომ აი ერთი მესხი ომობდა საქართველოს წინააღმდეგ მეორე მხარეს. მაგრამ ჩრდილო კავკასიიდან, ბოდიში, აზერბაიჯანიდან ჩამოვიდნენ მესხები, ახალგაზრდა ბიჭები, რამდენიმე ათეული, როცა დაიწყო ეს ომი აფხაზეთის და ჩაეწერდნენ მოხალისეებად.
ნაწილი მათგანი დაიხოცა, იცით თქვენ? მე თვითონ ვარ მონაწილე მაგის და ხო, და მეორე ნაწილი აღარ მახსოვს 10 თუ 12 კაცი მომახმარეთ შევარდნაძის სითხლიერი განკარგულებით ჩარიცხეს ებდეს აკადემიაში. გახსოვთ? კი. მე რამდენიმე წელიწადში რა მოხდა? 4 წელი რო გავიდა რაღაც პირველ წოდებას საერთოდ სამხედროებს პოლიციელს და ყველა სანიჭეს პრეზიდენტი, ანუ ის აწევს ხელს პირველ წოდებას. და ატყდა გაზეთებში სკანდალი რომ ვინ არის რაც ესო ვიღაც უცხო ქვეყნის მოქალაქეებს აძლევს წოდებებსო. გაგიჟდა შევარდნაძე ვინ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს თურმე ამ მესხებზეა საუბარი, მათბადიან მესხებზე. რომ ხალხმა ისწავლა 4 წელი და არც ერთ აზრად არ მოსვლია თავში გეუბნები ხელისუფლების წარმომადგენლებს, აკადემიის ხელმძღვანელებს, რომ ეზრუნათ ამათ მოქალაქეობაზე. ისევ აზერბაიჯანის მოქალაქეები იყვნენ. და ყველას ეწერა სხვათა შორის ისინი მე დამავიწყდა წეღარ მე თქვა რეპატრიაცია რომ მოხდა იმასე რა ქვია სახელმწიფო სუკის ასე ვთქვათ განკარგულებით ყველა აზერბაიჯანულად ჩაწერეს. კი, ეს აზერბაიჯანიზაცია ხდებოდა მე-9 ბოდიში საბჭოთა პერიოდში. საბჭოთა პერიოდში ბოლშევიზაციის დროს დიახ ბატონო. აზერბაიჯანელებად არათუ ჩაწერეს. გაუხსნეს აზერბაიჯანული სკოლები, აზერბაიჯანული გაზეთი და აზერბაიჯანული რადიო და ვინაიდან სპეციალისტები არ ყავდათ, ბაქოდან ჩამოყავდათ ამის სპეციალისტები. ეხლა კიდევ ერთი საინტერესო დეტალი უნდა ვიცოდეთ ამათ შესახებ. 1937 წელს ახალციხის რაიკომის მდივანი, გვარი არ მახსოვს ბაპატიეთ, აგზავნის ქართველია. ეთილაძე თუ რაღაც ეგეთი გვარის კაცია, აგზავნის მოხსენებით ბარათს ბერიას სახელზე. ბერია რესპუბლიკის ხელმძღვანელი. რომ რაიკომის შენობასთანო ახალციხეშიო მოეწყო ადგილობრივი მუსლიმი მოსახლეობის მიტინგიო. ისინი ამკიცე ამბობენ რომ ისე არიან ჩვეულებრივი ქართველები, რომ არაფერი განსხვავდებიან ზეჩვეულებით, იმით, ამით, რაღაც არაფერი იგივე არიან ისინი. და ამიტომ ითხოვენ ქართული სკოლის გახსნას, ქართული რადიო, ქართული გაზეთი და ასე შემდგომ. მე ბოლოში აქ მინაწერი ეს იმათ პოზიციებს აფიქსირებს და მე ამბობს თავისას, რომ მე ახლოს ვარ ამ ხალხთან, ბევრ მათგანს ვიცნობო და ძალიან კარგად ვიცი, რომ ეს რასაც ისინი ამბობენ მართლა ასეაო. და ნამდვილად ქართველები არიან და ეს დიდი უსამართლობაა, რომ მათ აზერბაიჯანელებად ჩაწერეს ისინი და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ეხლა რა ხდება? 37-ში პირველი კლასები ყველა სკოლაში გაიხსნა ქართული. დაიწყო ქართველიზაციის პროცესი. მე ჩემი დაკვირვებით ანალიტიკოსი ვარ და ყოველთვის რაღაც კუთხეებს, საკურსებს ვეძებ, ფიქრობ რომ ეს თავად ბერიას პროვოცირებული იყო. იმიტომ რომ მაშინ მიტინგი და ის ადგილზე დახვდნენ ყველას, ამ დეტას უტირებდნენ და რადგანაც თავისუფლად მისცეს მიტინგის ჩატარების საშუალება, ეს ნიშნავს, რომ ეს მისივე პროვოცირებული იყო, ჩემი ჯგუფით. და ეს გრძელდებოდა 44 წლამდე, ანუ ყოველწლიურად ეგ უცებ არ ხდება სკოლის გადაკეთება ეროვნების შეერთებულ სკოლაში, პირველი კლასები უნდა გაიხსნას ქართული. ანუ 7 კლასი უკვე ქართული იყო, როცა ესენი გადაასახლეს. კრასნოდარის მხარეში რომ დავდიოდით, იქ ყველაზე საინტერესო რა იყო, იცით, რომ ოჯახებში რომ მივიდოდით, აი ეს მოხუცები, რომლებიც ვერ დადიან და ასეთები რო არიან, უკვე ჩემზე უფრო ასაკოვნები, ასე ვთქვათ. ისინი ქართულად, სუფთა ქართულით გვეკითხებოდნენ მე და ზურაბ მამალაძეს. რომ რატო რა ხდება ხალხო, რატო არ გვიშვებთ საქართველოში? ძალიან მცირეა ეს პროცენტი, რასაც თქვენ ამბობთ. ვინც ენა იცის, ვინც ის არა, ესენი არა, ეხლა აღარ არის. არა, ის თაობა აღარ არის, ეს ის თაობა იყო, ვინც ენა იცოდა ჯერ კიდევ. საუბარი ის თაობა რო აღარ არის დღეს, ხო? ის თაობა თორე მე რას გეუბნები, ისინი ჯერ კიდევ მოხუცები იყვნენ. აი ეს მოხუცებმა იცოდნენ ენა. ჩვეულებრივად ლაპარაკობდნენ ქართულად. მოხუცებმა კი ბატონო, შეიძლება იცოდნენ, მაგრამ დღეს დღევანდელი ვითარება რა არის, ამაზე ვისაუბრობ. ეს არის ძალიან მძიმე ვითარება. ეხლავე, მაგაზეც გაგცემ პასუხს. საქმე ის არის, რომ ამის პრაქტიკა არსებობს. და ამის პრაქტიკა არსებობს ისრაელში. არ შეიძლება ერთმა მეგრელმა ქალმა, მე ჩემი პოზიცია გამოვხატე Facebook-ზე და მითხრა, რას ლაპარაკობ სამეგრელოშიო, ზუგდიდთან ახლოსო, რომელიღაც სოფელი ასახელებს, ჩამოასახლესო ესენიო და მოითხოვესო აქო ისა თურქული ისინიო, აქვეა სკოლებიო და მეჩეთებიო და ჯერ ერთი უდიდესი შეცდომა ამ ადამიანების ჩასახლება სამეგრელოში. მას ერთიანის პრობლემა აქვს, ეს უნდა ისწავლოს.
და უცებ ხედავს რომ რაღაც ხალხში მოხდა რომლებიც სულ სხვა ენაზე ლაპარაკობენ და მე მეგრელი ვარ ბეჭდონ და ვიცი მეგრელები ძალიან იოლად ძალიან ძნელად იღებენ უცხოს იბერელი თუ კახელი თუ ქართველი ვერ სახდება ესე იოლად სამეგრელოში იმიტომ რომ მე ვარ ერთადერთი აბონაკლისი 4 წელი ვიყავი სამეგრელოზე რუსეთის უფროსი მერელი კაცი ხო გასაგებია მაგრამ თქვენს ხო იცნობთ მეგრელებს როგორი რა თქმა უნდა ნახევარ მეგრელი ძიმე ის არის დიახ, მოდით ახლა დავიბრუნდეთ ისევ. ეს ყველაფერი. ამიტომ ეხლა ფრაზას დავასრულებ თუ შეიძლება. საქმე ის არის, რომ დღემდე დიდი ხნის წინ ჯერ კიდევ უნდა შექმნილიყო სერიოზული საადაპტაციო ცენტრი და ეს პრობლემა იქნებოდა უკვე გადაჭრილი, სადაც პირობითად ვამბობ დაახლოებით თქვა ავიღოთ 200 ოჯახი და იქნებოდა იქ ყველაფერი სახლავსათესიც ისიც სამუშაოდ უნდა ყოფილიყო რაღაც ზონა სავით საიდანაც ციხეში არ არიან და კი შეუძლიათ გავიდნენ გამოვიდნენ იცხოვრებდნენ იქ და ყველანაირი კულტურული ღონისძიება ენის სწავლება ესა უნდა განხორციელებულიყო იქ და შემდგომ ის ოჯახები რომლებიც მზად არიან ჩაესახლებინათ იქ სადაც არ არის საუდებულო მაინც და მაინც სამხრეთ საქართველოში, სადაც ისინი შეძლებდნენ ცხოვრების გაგრძელებას. საადაპტაციო ცენტრის შექმნა კი გარკვეულ საქმესთან არის დაკავშირებული. კი ბატონო, ისეთი პროცესია უფრო გრძელი, მაგრამ უთხოვარი. აი ეს თუ არ გაკეთდა, ყოველთვის ადგილების წინაშე ვიდგეთ. ჩვენ ხო ვიცით რომ ხელი გვაქვს მოწერილი, ვალდებულება გვაქვს აღებული, ეს ხალხი საქართველოსდან არის გასახლებული და ჩვენ ადრე თუ გვიან ამ საკითხს ვიღაცა წამოგვიყენებს ისევე როგორც ერდოღანი. ერდოღანმა ეგ რატო თქვა? მარტო იმიტომ არა, რომ ასე ვთქვა. საქმე ის არის, რომ იმას შეერთებულ შტატებში წაიყვანეს ალიევი და ისა სომხეთის პრემიერ-მინისტრი და იქ უცებ ტრამპი გამოჩნდა მშვიდობის მტრედად, ბაში როცა ერდოღანმა სისხლი ჩააქცია, ასე ვთქვათ, რომ ის ყარაბაღი დაბრუნებოდა აზერბაიჯანს და ასე შემდგომ და მას არ დაუძახეს და ამაზე იყო გამწარებული და აღშფოთებული და ახლა დაბალიღობებარ ჩვენ. რატო? გეოპოლიტიკური ვითარება იცვლება კავკასიაში და ერდოღანის პოლიტიკაც და აგრესიაც გარკვეული თვალსაზრისით იზრდება საქართველოს მიმართ. მადლობა ბატონო. ფაქტიურად თქვენ აღიარეთ იმას, რომ საფრთხის წინაშე დგას დღესდღეობით რეალობა, რომელიც შექმნილია დღეს საქართველოს ირგვლივ, ეს იქნება მათი რეპატრიაციის საკითხი დღეს. მე არ ვიძახ დღეს მათი რეპატრიაციის საკითხი თურქეთის როგორც უნდა ერდოგანს ეს არის ქვეყნისთვის საშიშროება. რა თქმა უნდა, ჩვენ ერდოღანის ჭკუაზე ვერ გავივლით და არ შეიძლება ეს ერდოღანმა რო გითხრას კახეთში შეასახლეო, კახეთში ჩავასახლეო, თუ რა ერდოგანს არავინ არ ეკითხება. არა, ერდოგანმა არის ფინანსურათაც უზრუნველყოფა. არა, ეს ახლა თავისი ისა. გასაგები განცხადებები ისე არ კეთდება. არა, მესმის გაიღებს ის თანხებს, ამაზე არ არის საუბარი. მაგრამ ჩვენ ეს თანხები არ გვინდა ერდოღანისგან. ეს პრობლემა არის საქართველოს გადასაჭრელი და გზა არის სერიოზული საადაპტაციო ცენტრის შექმნა. ბატონო კონსტანტინე, თქვენს შეაჯამეთ ეს თემა და დავასრულოთ გადაცემის ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე. მე ვთვლი, რომ საუბარი დღეს რეპატრიაციაზე აი ამ გარემოებიდან გამომდინარე, რაც შექმნილია დღეს საქართველოს ირგვლივ. მაგაში გეთანხმები დღეს შეუძლებელია ამის განხორციელება. არის ამის თუ მაგალითად საქართველოს ხელისუფლება დაყვანებას, დღევანდელ ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი, თუ დაყვანებას დღესდღეობით ეს იქნება ქვეყნის წინააღმდეგ გადადგმული ძალიან მძიმე ნაბიჯი, რასაც მოყვება ძალიან მძიმე შედეგი. თქვენ წარმოიდგინეთ უბრალოდ რომ ეხლა კაი 500.000 და 400.000 გამბელიცებს არა ეს რახან სახელდება დამიჯერეთ ბატონ თემურ იმ რეპატრიაციას მოყვება დანარჩენი ხალხის შემოყვანაც კიდევ მასთან ერთად თუ არ მოხდა მათი ფილტრაცია შესაბამისად, ხო? ამიტომ მათი ჩასახლება აქ ანკლავის შექმნა და შეკვრა იგივე ბორჩალოელ აზერბაიჯანელებთან ეს არის ოცნება დიდი ხნის, იგივე ჩვენი სამეზობლოსი იმისაც რომ დიდი თურანისის გეგმა რაზედაც ერდოგანი მომართულია წარმატო ჩვენ უნდა ვაღიაროთ რომ საქართველოს სტრატეგიული პარტნიორისაგან ის ნაბიჯი რაც მან გადადგა იყო მტრული ნაბიჯი მინდა გითხრათ დღესდღეობით და ეს აღიქმება ქართული საზოგადოების მხრიდან
უნდა აღიქმებოდეს ასე, ნამდვილად. კი, ბატონო, გეთანხმებით ამაზე რაზეა საუბარი. მაგრამ ეს სტრატეგიული პარტნიორი არ არის მეგობრებო. სტრატეგიული პარტნიორი არ არის და ის ფარატინა ამით გამოჩნდა კიდევ ერთი რამე, რომ ის ქაღალდი, რომელიც შექმნილია და ასე ვთქვათ, ჩვენ გვავალდებულებს სტრატეგიულ პარტნიორობას და ხელმოწერილი დოკუმენტიც არსებობს ასეთი, ხო, მათ შორის სამხედრო ტექნიკურ თანამშრომლობას გვავალდებულებს თურქეთთან. სინამდვილეში შესაძლებელია იქცეს ფარატინა ქაღალდად იმისათვის, რომ თურქეთმა თავისი ინტერესები დააკმაყოფილოს. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ხიზლად და ვაწარმოოთ ძალიან მაგეთოთ საქმეთან. რა თქმა უნდა, თან საქართველოს სასარგებლო იგივე ფერეიდნელებთანაც დაკავშირებით. ფერეიდნელებთან უფრო იოლად არის საქმე. კი ბატონო, იმიტომ რომ იქ ენობრივი ასე ვთქვათ ის ბარიერი იმდენად არ არსებობს, ისინი თვლიან და მათი რესოციალიზაცია ადვილი იქნება ქართულ საზოგადოებაში ესეა და ამაზეც უნდა იფიქროს მომავალმა ხელისუფლებამ. დღეს მე ვფიქრობ, აი ამ თურქეთის ამ ნებაზე, ამ პროვოკაციულ ნებაზე აღოლა ნიშნავს ქვეყნის დასამარებას. მინდა გითხრათ საუბარი. არავითარ მაგაზე არ საუბრობ მე რომ ჩვენ ახლა ერდოღანის ჭუაზელი აროთ. უბრალოდ კიდევ ამბობ, ჯერ ერთი იყო იმ დღეს უნდა ჩასულიყო. პრობლემა არის, დიდი ხანი ამაზე საუბრობდა და საკმაოდ კაი განმარტება მისცა, ზუსტად გამსახურდია მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მან შესანიშნავად გაყო ეს ტერმინზე, აგზნობინა რუსებსაც, რომ ეს თქვენს მიერ და საბჭოთა პერიოდზე აქ რუსები არაფერში შუაში არის, საბჭოთა იმპერიაზეა საუბარი. საბჭოთა კაგბ-ს ის იყო ეს რა ქვია. მაგრამ ეს დაწყებულია მეფის რუსეთის დროს. ასაგებით. დასრულეთ და უნდა მოვჩეთ გადაცემას. კაგბ-ს ასე ვთქვათ ის იყო რა. იმიტომ რომ იქ სამხრეთ საქართველოს ზოლი თლიანად უნდა დასახლებულიყო სომეხი ეთნოსით და ის რაზეც დღეს სომეხი რუსულენოვანი ბლოგერები გაკვირვებულები არიან, რატომ არ მოგწეს შავ ზღვაზე გასასვლელიო და რომ აჭარის მიღება უნდათ, აი ის რეალიზმი რა გონიათ ეხლა საუბარი იმაზე რომ ისა სომხეთი როგორ მიიღებდა ამას. აი მაგალითად მოხდა და ერდოგანის ის განხორციელდა შემოვიდა ეს დასახდა 100,000 კაცი თუ რამდენიც 50,000 კაცი იქ რეგიონში. ეს იმ კონფლიქტს სომხურ მოსახლეობასთან არ გამოიწვევს, როგორ ფიქრობთ? ბატონო კონსტანტინე და ბატონო თეიმურას დავასრულოთ თუ შეიძლება. რომელიც და არის ორგანიზაციები ვირქი, ჯემი და სხვადასხვა სომხურ ნაციონალისტური ორგანიზაციები, რომელიც ამას ეწინააღმდეგებიან და შეეწინააღმდეგებიან და მივიღებთ კიდევ ერთ ხელწერტილს იქ რა ქვია, ადგილზე სამცხე ჯავახეთში. რა დღეს საქართველოს ინტერესებში ნამდვილად არ შედის. ძალიან საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა. მადლობას გიხდით ბატონო კონსტანტინე, მადლობას გიხდით ბატონო თეიმურას. მადლობა ბატონო თეიმურას. დისკუსია ნაკლებად იყო, იმიტომ ძირითადად ყველაფერში ერთ აზრზე იყავით, დიახ, მართალია. ვემშვიდობებით ჩვენს ტელემაყურებელს, ასევე შეგახსენებთ, რომ TV+ აქვს Facebook გვერდიც, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიწეროთ, რადგან არ გამოგჩეთ სიახლეები. ნახვამდის.